Proiecti profesionali განათლება დასაქმებისთვის აქტიურ ფაზაში არის შესული. Პროექტის აქტივობები დაიწყეთ მიმდინარე წლის აპრილის თვიდან. Მშობლებთან დაგეგმილი შეხვედრებიდან 20 დაგეგმილი შეხვედრიდან 10 უკვე ჩავატარეთ და დღეს საინფორმაციო დაფების ნაწილის დარეგება დაიწყეთ სკოლებში. Ეხლა ვიმყოფებით 18 საშუალო სკოლაში და ამ საინფორმაციო დაფების განთავსებას აქვს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა, იქიდან გამომდინარე, რომ ნებისმიერი დაინტერესებული პირი პროფესიული განათლების შესახებ მიიღებს ინფორმაციას. Სამომავლოდ ასევე დაგეგმილი არის ექსკურსიები კოლეჯში, დაინტერესებულ პირებს შორის გათამაშდება კულინარიის მოკლევადიანი კურსის ვაუჩერები და 15 იღბლიანი მშობელი გადამზადება კულინარიის ექსპრეს კურსში. Პროფესიული განათლების კუთხე ჩვენი სკოლა აქტიურად არის ძალიან ბევრ პროექტში ჩართული და ორი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა Profesorul College modustan ertat, a ies programe biciuen scolași. Am etapse dresat, ertati baneri ganetausa, profesorul masa sau level marom, lisașul alebitați, mireben informația ახალ გაზრდებიც, მშობლებიც. Როგორც ვთქვით, მიმდინარეობს იდეების კონკურსის ერთ-ერთი გამარჯვებული პროექტი პროფესიული განათლება დასაქმებისთვის. Ამ ეტაპზე უკვე მოხდა საინფორმაციო შეხვედრები სკოლებში, მშობლებთან და გადავედით პროექტის ახალ ეტაპზე, რომელიც ითვალისწინებს რუსთავის საჯარო სკოლებში საინფორმაციო სტენდების განთავსებას. Ამ სტენდებზე მუდმივად განახლებადი ინფორმაცია განთავსდება რუსთავში ხელმისაწვდომი პროფესიული სერვისების შესახებ.